בואי צבאו שיציג את זה. לוקה, פיסה, אני פה שם, מה דידי? בואו דינה להוא. אה, רמה שצריך. საკათოლოში საშუალოდ ხოლმე ძილუბება 400-მდე ბავშვი. ეს არის ყოველი ადამიანის ტრაგედია. მე ყველას მოუწოდებ, შემოუერთდნენ ყველა იმ მოძრაობას, რომელიც ძვის ადამიანის უფლებებისათვის. Сицоцхлис уфлебиствис. Вот лекция, сколько ყველა ბავშვი, ყველა ბავშვი. შესაბამისად, ასე თვითგალობა არ ეკისება ან თავრობას, ან რომელიმე კონკრეტულ ჯგუფს, ეს არის თითოეული მოქალაქის ვალდებულება. ჩვენ ყველა პირველში უნდა გავაცნობიერ, რომ თითოეული მოქალაქე ვალდებული არის ის უნდას ერთმანეთზე. მეორე მხრივ ჩვენ აქცენტს აკეთებთ გადასახადებზე. მხოლოდ პერმანენტული ხასიათის აქცევით ამ ასე თქვით მასშტაბურ პრობლემას არ ეშველება, ამიტომ საჭირო არის თავრობა მიიღოს ისეთი ზომები, რომ შემდეგ ეს პრობლემები აღმოიფხოს. მოუწოდეთ როგორც თავრობის წარმომადგენლებს, ასევე სამოქალაქო სექტორს გავერციანდეთ. ვისაუბროთ ამ რეალურ პრობლემებზე და ერთობლივი გადაწყვეტილებით, ასე თქვით, მოვიჯეთ ის ძებები, რომლებიც რომლის შედეგადაც აღმოიფხვრება ეს ტრაგედიამდე ფანილი პრობლემები. ყველას მოუწოდებ, გამოვიდეთ თავიანთი აზრით დააფიქსიროთ, იმიტომ რომ ეს არ არის კონკრეტულად იმ ადამიანის პრობლემა, კონკრეტულად იმ ოჯახის პრობლემა. ეს არის თითოეული საზოგადოების წევრის პრობლემა. და ვფიქრობ, თითოეული ჩვენგანი ვინც დღეს ამ გავას და ყველანი უნდა ვიყოთ აქ. გავაპროტესტოთ ის ქმედებები, რა ქმედებებიც ხდება, რაც ხდება ზოგადად დღეს საქართველოში და რაც ხდება ზოგადად დღეს საზოგადოებაში. ეს ჩახები მოიწვის და ამაზე სხვა დროსაც შეუძლია ჯერჯერობა. როცა ქვეყანაში შიმშილი თვითონები ბავშვები, ეს არის ყველა სიცრული ჩემი აზრით და ამიტომ ზუმბიც ყველა ბავშვი ყველას ბავშვია არის დემოკრატია, რომ მაქსიმალურად იყოს საზოგადოება ჩართული ამ პროცესში. საქმეში დამნაშავე არის ყველა მეზობლები, იქაური მართველობა და რელიგიური პირები, ვინც თუნდაც მოძღვრები იყვნენ. ანუ ჩემი აზრით აქ ყველა სბრალია და ყველა ვალდებულები ვართ, გამოვიდეთ და შემდეგი ასეთ ფაქტების დროს რეაგირება გქონდეს. ანუ ეს აქცია იმას ემსახურება, რომ სხვა მსგავსი შემთხვევები აღარ განმეორდეს და ხალხმა ვიცოდეთ რა არის ჩვენი საქმე და დავიცვათ სიცხე.